ეს ჩვენ ვიწერთ ბრძოლას იმისათვის, რომ სახელმწიფოს მთავარი ღირებულება და საზრუნავი გახდეს ადამიანი და რომ ყველა მოქალაქე თანასწორი იყოს კანონის წინაშე. ჩვენ ვიწერთ, რათა დავამკვიდროთ თავისუფალი ბიზნეს გარემო, ხელი შეუწყოთ მეწარმეობის განვითარებას, შევქმნათ საკუთარი ხელშეუხლობისა და დასაქმებულთა სოციალური დაცვის გარანტიები, რაც საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს უმუშევრობის დაძლობას და სამუშაო ადგილების შექმნას. უმუშევრობა პრობლემა მოკლე ხანში მინიმუმამდე უნდა შემცირდეს. ყველას უნდა შეეძლო საკუთარი შესაძლებლობის შესაძლებლობის სამსახურის პოვნა და ამით ოჯახის რჩენა და ჩვენ ამას შევძლებთ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ახალგაზრდების დასაქმება, რათა მათ კონდეს შრომისა და წარმატებული კარიერის პერსპექტივა საკუთარ სამშობლოში და არა სადმე სხვაგან. ჩვენ ვიწყებთ ბრძოლას სამართლიანი სასამართლოსათვის და სამართალდამცავი სტრუქტურების პოლიტიკური წრეხისაგან გათავისუფლებისათვის, რათა სამართალი დაუბრუნოთ ხალხს. ჩვენ ვიწყებთ ბრძოლას საქართველოს გაერთიანებისათვის, რათა გამთლიანებული, დემოკრატიული, წელში გამართული საქართველო გახდეს ევროკავშირის, ნატოს, საერთაშორისო თანამეგობრობის სრულფასოვანი და ღირსეული წევრი. ჩვენ შემუშავებული გვაქვს ქვეყნის სოციალ-ეკონომიკური და კულტურული განვითარების დეტალური პროგრამა ყველა მიმართულებით. ჩვენ არ დაკვირდებით არაფერს ისეც, რისი შესრულებას არ არის შესაძლებელი და რაც არ შეგვიძლია. ყოველი ჩვენი დაბირება რეალური და კარგად დათვლილია. რეალური პოლიტიკა, რეალური რაბიჯები, ეს არის ის, რასაც გვირდებით. ჩვენ ვერ მოვახდენთ სასწაულს, მაგრამ გავაკეთეთ შესაძლებლის მაქსიმუმს.